Ցենտրալურ საარჩევნო კომისიაში ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ცესკოს თავმჯდომარეს მოუწოდებს უზრუნველყოს სამართლიანი და გამჭვირვალე საარჩევნო პროცესი. დავით კირთაძის განცხადებით გუშინ გიორგი კალანდარიშვილის ბრიფინგი მედიასა და ჩართულ მხარეებზე თავდასხმის მცდელობა იყო. კირთაძის თქმით კომისიის წევრები ქართული ოცნების აქტივობებს სოციალურ ქსელში აზიარებდნენ და აგიტაციაში იყვნენ ჩართულები, რაც მისი შეფასებით დაუშვებელია. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის განცხადებას ცესკოში უპასუხეს. ჩემთვის როგორც ცესკოს ერთი წევრისთვის კატეგორიულად მიუღებელია თავმჯდომარის მხრიდან მედიაზე იმ ფორმით თავდასხმა, რაც ჩვენ გუშინდელ ბრიფინგზე ვიხილეთ. ეს იყო თავმჯდომარის მხრიდან დამოუკიდებელი მედიის წარმომადგენელთა დაშინების წესდება. მოუწოდებ ადმინისტრაციას უზრუნველყონ სამართლიანი გამჭვირვალე და მიუკერძოებელი საარჩევნო პროცესი, შეეშვა მედიაზე და ჩართულ მხარეებზე თავდასხმებს. ჯერ არ დაწყებული სამუშაო შეფასება, რომ ისინი მიკერძოებულები არიან და თავიანთ საქმიანობას განახორციელებენ მიკერძოებით, თვლით რომ არასწორია, იმიტომ რომ ჩვენი სამუშაო სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენი საქმიანობა ღია და გამჭვირვალეა. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გააკეთა ასეთი განცხადება, რომ დაიცავს მის ყველა თანამშრომელს, მაგრამ ამავე დროს მოსთხოვს მის თანამშრომლებს, რომ დაიცვან ეთიკის კოდექსი, რომელიც 26 ოქტომბრის არჩევნებისთვის გავაახლეთ და შევიდა მასში ცვლილებები და კიდევ უფრო მაღალი სტანდარტი დაწესდა ნეიტრალიტეტის.